Батумс დღეიდან კიდევ ერთი ლამაზი შენობა და მაღალი დონის სასტუმრო შეემატება. Састумро Redison Blue დღეს ოფიციალურად გაიხსნება. Ак 168 სხვადასხვა კლასის ნომერია. Ხო ამრავ სერვის შორის სასტუმრო თავის სტუმრებს ფიტნეს ცენტრის საკონფერენციო დარბაზისა და საცურაო აუზის მომსახურებასაც სთავაზობს. 19 სართულიანი მინის ნაგებობა ზუსტად იმ ადგილას აშენდა, სადაც რამდენიმე წლის წინ სასტუმრო მედეა იდგა. Მომავალ წელს ბათუმში კემპინსკი გაიხსნება. Ცოტა მოგვიანებით კი თავის სერვის ტურისტებს კიდევ ერთი მსოფლიო ბრენდი Hilton-ის შესთავაზებს. Сестрам решат, как бы, а сам от здорового тахискан, мачори сари рекордс бизнес классы, а сам люксис, нахрен люксис, да, стандарт от классы, что это хэби. Коло тахи да не шли бахеди с хуазе, да, мтел патумзе. Суарит храмет и сартули. Сестрам решат, как бы, коло сату снобили, у кого-то сина гамом дина ребренди, а не симон испа. Спаши, как бы, сами аузы, как бы, паушобистуи саузы, как бы, риада дахурули.